Și de ce n-a xlă Batumidan ce a gurtova Batumis majoritarobis candidatii Levan Varshalomidze, bat on Levan mogesalmebit, tiri madlobarom gurtobit. Sagamshe dobisa. Ჩვენ დღეს თბილისში სპეცოპერაციას ვუყურებდით ნახევარ დღის განმავლობაში საბედნიეროდ სპეცოპერაცია მშვიდობიანად დასრულდა და უნებლად გათავისუფლდა ყველა მძევალი, შეიარაღებული პირი კი დააკავეს, ასევე რამდენიმე კვირის წინ ზუგდიდში ვნახეთ, ნუ ასე მარტივად არ იყო იქ სიტუაცია, მაგრამ მსგავსი სპეცოპერაცია, უფრო სწორად ჩავარდნილი სპეცოპერაცია უფრო უწოდეს. Თქვენი შეფასება მინდა გთხოვოთ, მთლიანად აი ეს ორი ამბავი რამდენად გავს ერთმანეთს და რა კავშირი აქვთ მათ? Მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. Რა გითხრათ? Მარტივად გეტყვით, ქვეყანაში ჩამოშლილია სისტემა. Უკვე აღარაფერი აღარ მუშაობს და სამწუხაროდ სამართალდამცავების შეშისა და ბათუმის აქციის დაცვის გარდა მე მგონი აღარაფერს აღარ აკეთებენ და ქვეყანაში კრიმინალი დაცრის და თავის საქმის გასაკეთებლად ნაცვლად შეშის მიმტანებს და ბათუმის აქციები, რომელიც უკვე 10 დღეა მიმდინარეობს, სპეცრაზმები და სპეცდანიშნულები რაზმები ყავთ მობილიზებული. აი ეს აქ ჩვენი უბედურება. Ამიტომ მართლა ცვლილებების დროა, იცით, მოსახლეობამ, რომელიც 31 ოქტომბერს მოსახლეობის 80%-მა მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეცვლილიყო. Შეცვლილიყო უნდა უკეთესობისკენ, იმიტომ რომ აღარ შეიძლება რა ასე ცხოვრება, აღარ შეიძლება ის, რომ პოლიცია უნდა ასრულებდეს თავის ფუნქციას და არა ბავშვებს და უბრალო აქციის მონაწილეებს დაზდებდეს ზემოთ ქვემოთ. Კი ბატონო, ბატონ ლევან, თქვენ ამბობთ, რომ ცვლილებების დრო ნამდვილად არის. Კი ბატონო, შეიძლება ადამიანების დიდი უმრავლესობა ამ ქვეყანაში გეთანხმებოდეთ, მაგრამ როგორ უნდა მოხდეს ეს ცვლილებები, როდესაც არჩევნები ჩატარდა და ხელისუფლება არ მოდის შეთავაზებაზე, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით, რომ ხელახალი არჩევნები ჩატარდეს იმისთვის, რომ სამართლიანი შედეგები ნახოს ამ მრჩეველმა? Მოდი ერთ რამეზე ვთქვათ და მე მგონი საზოგადოების უმეტესობა და უდიდესი უმეტესობა უკვე შეთანხმდა. Არჩევნები არ ყოფილა. Ეს იყო სპეცოპერაცია. Და რაც შეეხება კონკრეტულ ციფრებს, ნებისმიერი არჩევნები არის საარჩევნო გარემო, მაგრამ შემდეგ მიდის უკვე კონკრეტულ ციფრებთან. Და აჭარის ციფრები რომ მოგახსენოთ, ალბათ ყველასთვის ნათელი გახდება თუ რა სპეცოპერაცია ჩაატარა ბიზინა ივანიშვილმა და რუსულმა ოცნებამ აჭარაში. 25000-ზე მეტი ბათილი ბიულეტინი. 5600-ზე მეტი დაკარგული ბიულეტინი. Ამის შემდეგ რა ციფრებზე უნდა ვისაუბროთ? Და ბათუმის ოლქში, სადაც მე ვიყავი მაჟორიტარი, 75 ოქმების არის გადასწორებული, შეჯღაპნილი, გადაჭღაპნილი და სადაც არ ჟდება კონკრეტული არითმეტიკა. Ამის შემდეგ როგორ უწოდოთ ამ არჩევნებს ბათუმიდან და აჭარიდან გამომდინარე არჩევნები და სრულიად საქართველოში ერთი და იგივე მოხდა. და პირდაპირ გეტყვით, ეხლა ამის შეგუებას მართლაც არ ვაპირებთ. თქვენ ხედავთ ალბათ უკან ჩემს უკან ეს 24 საათიანი აქცია, მშვიდობიანი აქცია, რომელიც მიმდინარეობს აჭარაში, ბათუმში, თავრობის სახლთან. ეს გაგრძელდება, სანამ ჩვენი ძირითადი მოთხოვნა არ შესრულდება და მოთხოვნა არის ძალიან მარტივი. ჩვენ როგორც არასდროს ყველა ოპოზიციური პარტია, როგორც თბილისში, ისევე აქ, აჭარაში, ბათუმში შეთანხმებული ვართ ერთ რამეზე. ახალი არჩევნები, ახალი CSKO-ს და ასევე USKO-ს თავმჯდომარე, იმიტომ რომ ყველას ვავიწყდება, მინდა გამომახვილო, რომ აქ არ არის მარტო საქართველოს პარლამენტზე, პარლამენტის არჩევნებზე, აქ არის აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნების და რა თქმა უნდა პოლიტპატიმრების გათავისუფლება. ეს აქციები იქნება მუდმივი. ჩვენ მუდამ აქ ვიქნებით და გავაგრძელებთ ხალხის მოთხოვნას. Მე პირადად გეტყვით და არა მარტო მე, ჩემი თანაგუნდელები, როდესაც დავდიოდი წინასაარჩევნოდ, მოსახლეობის ძირითადი ნაწილი იყო ერთი კითხვა, დაიცავთ არჩევნებს? დიახ, ჩვენ დავდგებით, დავიცავთ ბოლომდე და დავდგებით მათ გვერდზე, იმიტომ რომ აქ ბიზინა ივანიშვილმა მოპარა ქართველ ამომრჩეველს, ქართველ საქართველოს მოსახლეობას ძირითადი კონსტიტუციური უფლება. Არჩევნებით შეეცვალა ხელისუფლება. Ამიტომ მოთხოვნები ცვლება უცვლელი და ჩვენაც აქ ვდგებით. კი ბატონო, ბატონ ლევან, თქვენ შეიძლება გაგრძელოთ აქცია, მაგრამ შედეგი არ გამოიღოს, მაშინ როგორ გამოვიდა რომ ხმები დაიცავით? Იმიტომ რომ ჯერ ჩვენ როგორც ვთქვი, ხელისუფლებისგან ვერ ვხედავთ კომპრომისულ შემოთავაზებას. Რა თქმა უნდა, ხელისუფლება მთელი პასუხისგებლობა, რაც თუ ხდება პოლიტიკურ პროცესებზე დღევანდელ დღეს, ეს არის ქართული ოცნების და მათი ხელისუფლების ფაქტორად პასუხისგებლობა. Იმიტომ რომ
ასეთ არჩევნებს, როგორიც ჩაატარა ქართულ მასოვანი სპეცოპერაციით, არ შეეგუება უბრალო მოსახლეობა. Და მე გეტყვით უბრალო მოსახლეობის, აქ მარტო პარტიები არ არის. Ეს მართლაც ბათუმში იქცა სახალხო მოძრაობა, სადაც უბრალო ხალხი არამარტო მოდის, არამედ ეხმარება აქციის მონაწილეებს. Მე თქვენი ეთერითაც მინდა უთხრა დიდი მადლობა მათ. Vidro, aranato, șeși, sačmeli, facturat, coela, pritehmare, bamat, da, ce n-a zgubit, ce n-a zgubit, mat gverdit, imitor, movit, ho, zirita de uplet. Care sunt uplet, ardat mops, ce n-i knebi tak, modi vin ga uzleb supromec, ce n-ar vopire, tu când dahevas, ce n-ar vopire, zolas, da, mi-au pierdut mosahleobas. Arsat, am sleli arvan, am pehnidan, arsat, am hevi arvan, imitor, ertaderti, rastak cenia, ce n-ar anaši, esaris. Თავისუფლება და სიტყვის თავისუფლება, არჩევნების თავისუფლება, ყველანაირი თავისუფლება ჩვენ შეგვიზღუდეს. Ჩუ ჩვენ დავთმეთ, მე ყველას მინდა ვთქვი. Ჩვენ ქვეყანას მომავალი არ აქვს. Ამიტომ დავდგეთ ერთად, ყველას მოუწოდებ, რომ მართლაც მოვიდეს და ერთად ვიდგეთ, ერთად გომით ჩვენ მივახცევთ იმას, რაც ქვია ქართველი ხალხის გამარჯვება. Კი ბატონო, და ბატონო ლევან, ასევე მინდა კითხოთ ხვალინდელ დღეზე, უშუალოდ ხვალ მეორე ტურები არის, ოპოზიცია შეთანხმდა, რომ მონაწილეობას არ იღებთ თქვენ ამ მეორე ტურებში, როგორი დღე იქნება ბათუმში და რას ეუბნებით იმ ამომრჩევლებს, რომელიც პირველ ტურში, რომელსაც თქვენ არ ჩატარებულ არჩევნებს უწოდებთ, მოვიდნენ და თქვენ მოგცეთ ხმა, მოგცეს უპირველესად უკვე ხმა, ხვალ რა უნდა ქნას ამ ადამიანებმა? Nu, rațiprebi, dacă s-a helet, pe mgoni, uke Natelia, rom, pirul turși, rațga, aketa, cartul ma usneba, nu, miure, turș, rațmonda, e cargeba, clianat azri. Amitom, ertiani, opozițiuri, zalebis, gadați pe tine, barațiho, ei sunt de gaua getot. Me miu martav, tu e nie teritați, oela amorcevas, oela ce am hardamgers, mesmis. Rom, arcevnebi, tu unda gadați de smagram, es arcevnebi supleba, ce am pirul turși, oela sagvartus. Amitom, არავინ არ მივიდეთ. დავტოვოთ ქართული ოცნება მარტო. დავტოვოთ მარტო იმ უბნებზე. თვითონ დაწერო. Მოდით დაველოდოთ, რამდენად იციან არითმეტიკა. მარტო დარჩენილებმა შეიძლება პლუსი მინუსი ისწავლონ და რაღაც ჯამი გამოიყვანონ. Მაგრამ ჩვენ 31-ში რას მოხდა, არასდროს არ შევეგუებით, იმიტომ რომ დგავართ აქ, მყარად გავარ მინდა გითხრათ და გავაგრძელებთ ამ ბრძოლას ბოლომდე. კი ბატონო, ბატონ ლევან, დიდი მადლობა ჩვენთან ჩართვისთვის, წარმატებებს გისურვებთ.